მოგესალმებით, ეთერშია სტუდია ნომერი 8. ქრისტე აღსდგა, გილოცავთ ჩვენს ერთგულ მაყურებლებს და რადიომსმენელებს. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ეშმარიტად ილია ჩაჩიბაია და ნატია მაზანაშვილი მოძღვებით დღეს გადაცემას. გამარჯობა ნატია. მოგესალმები ილია, მოგესალმებით. გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ეშმარიტად აღდგა და რა თქმა უნდა დღეს 2 საათის განმავლობაში ჩვენ ძალიან საინტერესო ეთერი გვექნება, ასე რომ არ გადართოთ და ადევნეთ ფალყური ჩვენს სტუდია ნომერ 8-ს. გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე დავით თარხან-მოურავი, რომელიც რამდენიმე წამში ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, ხოლო სტუდიაში იმყოფებიან პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია და პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ირმა ცხორაგაული. მოგესალმებით, მადლობა მოგწონებით. მოგესალმებით. ქრისტე აღდგა, გილოცა. ჭეშმარიტად. პირველი შეკითხვა მინდა ბატონ დავით თარხან-მოურავს დაუსვა. მოგესალმებით ბატონო დავით, თუ გესმით ჩვენი ხმა. მესმის, ქრისტე აღდგა. ეშმარიტად, გილოცავთ. გილოცავთ. ბატონო დავით, პირველ რიგში საინტერესო იქნება თქვენი შეფასება იმ პროცესებზე, რომელიც ბოლო დღეებში საქართველოში ვითარდება. მაგალითად, გავრცელდა ფარული აუდიო ჩანაწერი ბიძინა ივანიშვილსა და ერთ-ერთ რუს ბიზნესმენს შორის, სადაც ისინი საუბრობენ გარკვეულ ბიზნესზე და ამ ყველაფერში პრემიერ-მინისტრის მონაწილეობაზე. დღეს დაიწყო რაღაც საოცარი კამპანია, არ ვიცი ეს ჩანაწერები ჯერჯერობით სიმართლეა თუ არა, მაგრამ უაპელაციოდ უკვე ერთმანეთს მოღალატეებს და გამყიდველებს ეძახიან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. აი, წარმოუდგენელი კამპანია მიმდინარეობს სოციალურ ქსელებში და მედიითაც. რასთან გვაქვს საქმე, რა გაგრძელება შეიძლება ამ პროცესს კონდეს და საერთოდ რას ნიშნავს ეს ფარული ჩანაწერი, რომელიც საზოგადოებამ იხილა დღეს და გუშინ? Ну, პირველ რიგში ეს არაა საერთოდ სიმართლე გითხრათ ჩვენი თემა, ჩვენ რატომ დავაკეთებდით ამაზე კომენტარს, მაგრამ მე არც ის მესმის ფარული რატო არის ჩანაწერი, ну, გასაგებია რომ ტელეფონით ისაუბრა ორმა ადამიანმა. და ვიღაცამ ეს ჩაიწერა. სტუდიაში ცუდად ისმის ბატონი დავით, ის მოიქნება უძი. საერთოდ რაღაცა მეც ცუდად მესმის და გარდა ამისა უნდა გითხრათ მუსიკაც რაღაც ძახმა მაღალი იყო თქვენი ხმა საერთოდ არ მესმოდა. ეხლა ისმის ხმა? დიახ, ჩვენთან კარგად ისმის ახლა. კეთილი, თუ კარგად ისმის? Ну, არ ვიცი, ეხლა ორმა ადამიანმა ტელეფონით ისაუბრა, ფარული რატოა ან არა ფარული, ვიღაცამ ჩაიწერა. ახლა ვიღაც დეპუტატი გამოვიდა და თქვა, რომ ესო რუსეთის სპეცსამსახურებმა ჩაიწერეს. Ну, აი ბოდვა სრული რა, სრული ბოდვა. გასაგებია, შედგა სატელეფონო საუბარი და რაზეა ეს საუბარი? რაზე საუბარი არის? რაღაც ბიზნესზე, რომელიც ეხება ხორბალს. ორი ადამიანი საუბრობს ბიზნესზე, რომელიც ეხება ხორბალს. და დეტალები არ არის არაფერი. და გამოცხადდა ეს ეხლა რაღაც უზარმაზარ დანაშაულად. Ну, რა უნდა გითხრათ, აქ მე ორ რამეს ვხედავ. პირველი რომ ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მკვდარი იყო და გააცოცხლა თავად ბიძინა ივანიშვილმა, აი რაც დაცესა, დასთესა, იმას იმკის ეხლა. დღეს მე უკვე ვთქვი წინა გადაცემაში, რომ ყველას ყველაფრის გამო ეძახის მოღალატეს. აი აბსოლუტური ფსიქოზია, ექიმი გჭირდება ჩვენ, ექიმი. ესე იგი, ერთი ბიზნესმენი და მეორე ბიზნესმენი ხორბალზე ლაპარაკობენ, ეს არის მოღალატეობა დანაშაული. ხორბალზე კი არა, ისე რომ ელაპარაკად გამარჯობა როგორ ახარ, მაინც ითხოვდნენ რომ არის დანაშაული და არის ღალატი. ფათაშორის ბატონო დავით, ეს პოლიტიკა ქართულმა ოცნებამ შემოგთავაზა და დანერგა აქტიურად, უბრალოდ გააგრძელა ნაციონალური მოძრაობის გზა და მე მახსოვს რომ თქვენ რამდენიმე კვირის წინ, როდესაც რუსეთში გამართეთ შეხვედრები, საჯარო პერსონები ქართული ოცნების თქვენ ბრალს გდებდნენ და გადანაშაულებდნენ. სოზარ სუბარე იყო, კახი კალაძე, არ ვიცი ბევრი. გია ვოლსკი მათ შორის. და იგივე ბრალდებებში არიან ახლა თვითონ, ოღონდ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. აი ეს რა შავბნელი პროცესია. ხო და აი ახლა ადგენ და თავისთავად დანაშაულოთ ღალატში და ყველაფერი ეს არის სისულელე, პირდაპირ ვთქვათ იდიოტობა. საქმე რაშია, რომ ყველაზე დიდი შეცდომა რაც დაუშვა ბიძინა ივანიშვილმა იყო ის, რომ მან ნახევარი ნაციონალური მოძრაობა შეიყვანა ქართულ ოცნებაში და ქართულ ოცნებიდან გაყარა ყველა მებრძოლი ხალხი. მეორე ასევე უდიდეს შეცდომა არის ვინ არიან მისი მრჩეველები. ესენი ყველა თვითონ ზუსტად ისევე მოაზროვნე ხალხია როგორც ნაცმოძრაობა, მთავარი მრჩეველები. ვინ არის ვინც დღეს ხელმძღვანელობს პროპაგანდას ქართულ ოცნებაში? ირაკლი კობაშიძე.
არ ვიცი ვინ ხელმძღვანელობს, მაგრამ ეს ხალხი არის უყალა დამნაშავე, ამათ ჩააგდეს ქვეყანა ამ მდგომარეობაში. ამათ ჩააგდეს, ეხლა თქვენ მე მეუბნებით რომ აი ჩვენ რომ ჩვენ მოსკოვში ჩავედით, შევხვდით დეპუტატებს. ჩვენ რომ მოსკოვში დეპუტატებს ხვდებოდით, მაგ დროს ავსტრიის კანცლერი ხდებოდა პუტინს. და გადასცა პრეზიდენტ ზელენსკის ხვეწნა, რომ შემხვდიო. ჩვენ ლაპარაკობდით ნეიტრალიტეტზე და ისინიც ლაპარაკობდნენ ნეიტრალიტეტზე და იგივე ზელენსკი ლაპარაკობდა ნეიტრალიტეტზე. მე მქონდა მოსკოვში ბრიფინგი, სადაც ღია თქვი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არც ერთი ქვეყნის ბაზა, მათ შორის რუსეთის, არ უნდა იყოს, არც ერთი ქვეყნის ჯარები, არც რუსეთის და არც არავისი არ უნდა იყოს. სხვა ვინმე პოლიტიკოსმა ეს გაბედა? არაფერ ღალატთან არ შეიძლება აქ საერთოდ საუბარი რაიმე ღალატ. ეგ არის სისულელე. დღეს გაეროს გენერალური მდივანი მოსკოვში ბრძანდება, ჩაბრძანდა მოსკოვში და დღეს არ ვიცი, მე მგონი უკვე ხვდება, ხო თუ არ ხვდები, ეხლა ხვდება პრეზიდენტ რუსეთის პრეზიდენტს. თვითონ ეხლა გაეროს გენერალური მდივანი არის პორტუგალიელი წარმოშობით. საინტერესო რა არის ეხლა, პორტუგალიას ღალატობს თუ გაეროში შემავალ ყველა ქვეყნის მოღალატე ერთად არის? ეს არის სრული სისულელე, აი რაღაცა ბოდვა. მე უკვე ვთქვი, რომ რეალურად ავსტრიის კანცლერი იქნება თუ გაეროს გენერალური მდივანი, ესენი ჩამოდიან მთელი მსოფლიოს მანდატით. და მაკრონი თუ შოლცი მუდმივ კონტაქტზე არიან რუსეთის პრეზიდენტთან, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მე ვთქვი, რომ მსოფლიოში არის მხოლოდ ერთი ჯგუფი ხალხის, ამერიკაშიც ერთი ჯგუფია პოლიტიკოსების, რომლებსაც აი ომის პარტიას უწოდებენ. ეს ხალხი არის რაღაცა რადიკალურად განწყობილი და მათ ექვემდებარება პოლონეთი, ბალტიისპირეთის, ნუ ძირითადად მაინც ლიტვა, მაგრამ ალბათ ბალტიისპირეთის სამივე ქვეყანა და საქართველო. აი მარტო ეს ქვეყნები გამოდიან და ყველას ეძახიან მოღალატეს და მოღალატეებს. და ეს არის რაღაცა ფსიქოზი, ფსიქიატრია, საჭ სრული სიგიჟეა. საერთოდ საქართველოში რაც ხდება არის სიგიჟე, იმიტომ რომ 60000 ქართველი ცხოვრობს სოხუმში და ძალიან გაჭირვებულად ცხოვრობს. რჩება 30000 კაცი 60000 სოხუმში, 30000 კაცი ხინვალში. ძალიან გაჭირვებულად ცხოვრობენ და მე ვერ ვიხსენებ, რომ ვინმე აგროვებდეს მათ დასახმარებლად ან თანხებს, ან რაღაცა ქონებას, ან წამლებს რო გადასცეს. ვიმეორებ, 60000 ქართველია სოხუმში, 30000 ცხინვალში და ჩვენს გარდა მათ ხარდასაჭერი მიტინგი ჩვენი პარტიის გარდა არავის არც ერთხელ არ მოუწყვია. არავინ არ დარბის ქუჩაში დროშებით, რომ უშველოდ ქართველებს ცხინვალში ან სოხუმში. დავით გარეთში ჩვენს გარდა მიტინგი არავის არ მოუწყია, 10000 11000 კაცი ჩავიყვანეთ დავით გარეთში. არავინ არ დარბის დროშებით დავით გარეჯი, ჩვენს გარდა ეს არავის არ გაუკეთებია. სამაგიეროდ სააკაშვილის ხარდამჭერებიც და ამაში ჩაერთო ქართული ოცნებაც ერთმანეთს ეჯიბრებიან. უკრაინა, ესე უკრაინა ჩვენ სამშობლოდ აქციეს. ეხლა მე მინდა, რომ ჩემი სიტყვები სწორედ იყოს გაგებული. საჭიროა ძალიან რბილი, ადამიანური და რასთავარია სამართლიანი აზროვნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან განვიცდით იმ კონფლიქტს, რომელიც უკრაინაში ამ საომარ მოქმედებებს დაღუპულ ხალხს. ამ მონაცემებია, რომ 11 მილიონი კაცი ლტოლვილია, უზარმაზარი მსხვერპლია, მაგრამ და განვიცდით ამას, მაგრამ ეს ჩვენი სამშობლო არ არის. და განცდა ისეთი უნდა იყოს, ადამიანური, თბილი, მაგრამ უფრო მეტი განცდა კი არ უნდა იყოს, ვიდრე სოხუმი და ვიდრე ცხინვალი. წინა გადაცემაში მე ჩავერთე და ვთქვი, რომ კაცო, იეზიდები და ქურთები უამრავი არიან საქართველოში, ჩვენი მეგობრები არიან, მე მყავს მეგობრები, ჩვენთან ერთად გაიზარდნენ ცხოვრებაში, არ უღალატია ობიექტივში და ძალიან თანამშრომლები მყავს ობიექტივში, თანამშრომლები ცხოვრებაში არ უღალატია საქართველოსთვის, ყოველთვის ერთგული შვილები იყვნენ და აგერ თურქეთი სამხედრო ოპერაციით შეიჭრა ავტონომია, ხო, ესე იგი ქურთისტანი, იეზიდების სახელმწიფო ოთხადაა გაყოფილი, ნაწილი თურქეთშია, ნაწილი არის ირანში, ნაწილია ერაყში და ნაწილია სირიაში. ერაყში აქვთ ავტონომია და უკვე 29-ით შეირჩევა იქ თურქეთი თუ 30-ით. და კაცი შვილი არ დარბის დროშები და არ ამბობს, რომ ჩვენი ძმები იეზიდები და მათ სოლიდარობას არავინ არ უცხადებს.
Туркетис, сайтот, чуен стратегию лин, вимат гамут схаде булия, да, аравин, арапер санкции, сара протест. История улин, мегобарицкий копила, турме, туркет. И дертел видзахиро, чуен, киар, вамарт лептан, харс, учерт, рамен, айратан, мокцон, си, соми, ромелиц, русес, да, Украина, шолис, мидис, ара. Маграмесени, уахлоеси, натесави, еребия, уахлоеси, цмебида, бидзашвилебида, чуен, нейтралуреби, ундавихот. Чуен унда выход нейтралуреби да аршейлеба, чуен эсеги гадав акциот Украина, чуен самшоблот, эс арагац бодуа. Эх, амаши ром монацелеобс, картул лёцнеба. Саинтересуа дгэс нацмоцраобам, гайрос генералури мдивани, да картул моцнеба, могалатет гамуацхадес ту ара. Ай, формаги политика, сахезея, схватешори, сакартвелоши, батону давит, ра китхва минда дагислати. Абатни, техна, минда тшен китхвас, болум не упасуху, эртиц ути дамчада. Ра, рициро, пасухисту из дамчерцу. А я машину чаерто, карту льот с неба, да. И матро дайцко, скорили, Украина, чё не сам, чё да. И медма, да, Рустави Ормацро дайцко. И сини роквала смогала те оба собрали бенда, эсениц роквала смогала те оба с... Ахла твитон чаварде на мурмоши. Тер парламенти ставш до Марека и хода. Арапер эрда ушаве бият, куару арминда, пучаш часлау. Сория, рато унда ундодес. Асе итхуи. Украина леби браздеба, и се итхуи. Русе би браздеба, нейтралитет зверица. Ахла ес, ча... гаму ацхадес, могалате, дагине, сапуртхес, хвела нерче урацкопа мияхенес. Ахла, дхевандели ту гушин да гушин циндели амбави, эсэ ги. Эрти бизнесмени, меорес урекаус, Бидзина Иванишвили да Евтушенков, эртмайн, цела паракебиян да, ну, эсэ ги. Гаму ацхадес, хвела нер могалате, хвела нери санкциеби. Садари, эхла ес, хмамахла ро лапаракобс, карту льоцнебис, гамо ченели сахеби да. Ро лапаракобен, эхла, ме магальтат, вицноб, Гия Вольскис, мего бробда, заан гулнаткени давчи, роца дайцхо лапаракиро, турме сахемципо интересебис, сацина амдего. Эхла ес, саубари ари, сахемципо интересебис, сацина амдего, ту арари сахемципо интересебис, сацина амдего, рогор ари нета. Тумца веравин вер габида, габеда, батон давида, веравин вер чавида на Московши, да вер шедзло хелисуфлебам ром диалоги гаймарта. Тумца, ай ам квала призикет чуан хедаут ром, шесадзло омис география гайзардо, шесадзло месамэм сопли омиц дайцко, шесадзло нат оц дайшалос, чуан унда гадавчет ам ситуации дан торем, квала таус гадайр ченс, квала квагана гамусавалс модзабнис да эс унда гайгост орет хелисуфлебам да страпица сит унда дайцкос не нейтралитетзе саубари ту укве дагуянебулиц ар арис. Ха, ако ერთი раме ჩანს, პირველი ჩანს, რომ ცუდი რაც ჩანს, რაც მინდა ვთქვა, რომ ომი ფართოვდება, დასავლეთი ლაპარაკობს, რომ მას სურს, რომ ომი სწრაფად დასრულდეს, მაგრამ რეალურად ესე არ არის. Მე როგორც ვაკვირდები, საერთოდ არ მესმის, ვის უნდა ეხლა, რომ ომი დასრულდეს, ან არ უნდა, ფაქტია, რომ ომი ფართოვდება. Ахла ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვიუ ჰქონდა გუშინ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს. Მან ისაუბრა ამაზე და მან თქვა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი წინადადება, მან თქვა რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ბირთვული ხასიათი მიიღოს ამ ომმა და თქვა რომ აი ესეთი საშროება არის. საშროებას ხედავ. ეს ძალიან ისეთი როგორ გითხრა, დამაფიქრებელი სიტყვები. Ეხა დასავლეთმა იმ წუთასვე მისცა ინტერპრეტაცია, რომ აიო, ესე იგიო, ემზადებიანო. Მე არ ვიცი ეხლა, ვინ ვისთვის ემზადება და ესე არ უთქვავს ლავროვს ნამდვილად, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ მსოფლიოს პრესა, ტელევიზიები, ეს ბრიტანული თუ ფრანგული თუ გერმანული თუ ამერიკული, ყველა ლაპარაკობს ახლა ამაზე და საერთოდ სულ გვესმის ახლა რომ აი შეიძლება ამ ომმა რაღაცა ბირთვული ხასიათიც მიიღოს და გაფართოვდეს ომის გეოგრაფია. Და მეც ვთვლი რომ ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დგას მთელი მსოფლიო. ყველაზე მძიმე დღეები თუ არა კვირები დაიწყო მსოფლიოსთვის, იმიტომ რომ ახლა ნეიტრალიტეტი ჩუნებდა მთელი ეს პერიოდი ფინეთი და შვედეთი. ახლა დიდი ზეწოლის ქვეშ არიან რომ ნატოში შევიდნენ. Ту ეს მოხდა რუსეთი ამას აღიქვავს იმ წუთასვე თავის ესე იგი საკუთარი უსაფრთხოების შელახვათ, იმიტომ რომ პირდაპირ საზღვარია კიდევ ფინეთთან და მე ნამდვილად ფიქრობ რომ გაფართოვდება ომის გეოგრაფია და ნატოსთან და შეჯახება მოხდება რუსეთის. Ჯერ ესეთი ფაქტობრივად უნდა გითხრათ რომ ეხლა
საფრანგეთის საერთაშორისო ლეგიონი, უცხოური ლეგიონის რაღაცა ნაწილი გაჩნდა უკრაინაში, ახლა ინგლისის რაღაც ნაწილები ჩნდება, დაზვერვის ნაწილები. ფაქტობრივად ყველაფერი ეს ძალიან ცუდ ხასიათს ღებულობს და შეიძლება ომი გაიზარდოს. ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა გვესმოდეს, რომ ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ, ძალიან დიდი. რა თქმა უნდა, პირიქით, ყველაზე ჭკვიანურია ეხლა, რომ ვინმე ხელისუფლებიდან მოსკოვში ჩავიდეს და კიდე ერთხელ ილაპარაკოს, რომ სიმშვიდე უნდა საქართველოს და არაფერში არ ერევა, ნეიტრალურები უნდა ვიყოთ. ამ ნეიტრალურობაში მე ყველა სიტყვაზე დაფიქრებას გულისხმობ. ახლა გავიგე, რომ ივანიშვილი და ევტუშენკოვმა ისაუბრეს და ვიმეორებ, ეხა ხორბალზე საუბარია იქ, მაგრამ ნუ ნაცმოძრაობასაც და ამაში პირდაპირ ზელენსკია ჩართული, ამათ უნდათ რომ ეხა სანქციები დაადონ, მაგრამ ამის პასუხად, რომ იქ ქართული ოცნების ვიღაც დეპუტატი გამოდის და სრულიად დაუფიქრებელ განცხადებებს აკეთებს, რომ ეს თურმე რუსეთის სპეცსამსახურებმა გააკეთეს, ნუ დაუფიქრდით, რას აკეთებენ ესენი ახლა. უკრაინის ხელისუფლების მიმართაც გაისმა გარკვეული ბრალდებები დღეს. მაგალითად, არახამია ერთ-ერთი წამყვანი პოლიტიკური ფიგურა უკრაინაში, ეთნიკურად ქართველი, რომელიც ამ ვიდეო აუდიო ჩანაწერის გამოქვეყნების შემდეგ, აი რამდენიმე წუთში პრაქტიკულად ამბობდა, რომ ბიძინა ივანიშვილს სანქციები უნდა დაუწესდეს და აი ხომ დამტკიცდა, რომ საქართველო ცდილობს ევროპის და ამერიკის სანქციებს გვერდი აუაროს და ასე დაეხმაროს რუსეთს. ასეთი იყო მათი ინტერპრეტაცია. ეს მომზადებული ამბავი იყო. ეს ჩანაწერი მათ ჰქონდათ. ამას ამზადებენ, პირდაპირ შეიძლება ვთქვათ, მათ პატრონებთან ერთად დასავლეთში ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებთან ერთად. რა მიზანს ისახავს ეს? საქართველოს ჩათრევას ომში. აი ეს ამერიკული ომის პარტია, რომელიც არის ძალიან გავლენიანი, იქ არიან სამხედროებიც, იქ არის უშროების საერთო ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებიც, რომლებიც ბატონობენ და პატრონობენ სინამდვილეში ზელენსკისაც და პატრონობენ ნაცმოძრაობასაც. ეს მათი დადგმული სცენარია, ერთიანად დადგმული სცენარია. გამოაქვეყნეს უცებ, გამოვარდა ნაცმოძრაობა, იქიდან გამოვარდა ზელენსკის ხალხი და ეხლა ითხოვენ ესენი რაღაც სანქციებს. ნუ ეს ჩემი საქმე არ არის. რასაც აშენებდა ივანიშვილი ფაქტიურად 40 ხარეს და იმორმოში ჩავარდნენ თვითონ. და სანამ ის ხალხი ეყოლება მას გვერდზე, ვინც ყავს, და სანამ ეს ხალხი იქნება მთავარი მრჩეველები და პოლიტიკის და პროპაგანდის, რაც თავარია, განსაზრელები, ესენს უნდა იღუპებიან. და ეხლა უნდათ რომ სანქციები დაადონ და ასე შემდეგ. და მეც გეუბნებით, რომ სამოქალაქო დაპირისპირება მზადდება იქ, აქტიურად ამზადებს ამას ნაცმოძრაობაც, ზელენსკიც ამას ჩართულია და ორი მიზანია: საქართველოს ომში ჩათრევა უნდათ და იქ ქართული ოცნების და ივანიშვილის გადმოგდება უნდათ. ეს არის ამათი მიზანი და ეს მე მგონი ნათელია ყველასთვის. და ამას აძლიერებს ქართული ოცნების ნაწილიც, ნაციონალურ მოძრაობას. უდიდესი ნაწილი, რომელიც თვითონაა ნაცმოძრაობა. უდიდესი ნაწილი და. ეს უნდა გაიაზროს და გაითავისოს ქართულმა ოცნებამ და რაღაცა გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს. ეხლა ჩვენ ყველა ჯერზე დავეხმარეთ, ხელისუფლებაში მოსვლისას დავეხმარეთ, მადლობა ართქვეს. 2018 წელს დავეხმარეთ, როცა ნაცმოძრაობა მოყავდათ პრეზიდენტად, მაშინაც მადლობა არქვეს. მანამდეც ბევრჯერ დავეხმარეთ. აი ეხლა ჩვენ ვაკვირდებით. აი ეხლა დიპლომატიური ენით, იცით, დიპლომატიური გამოთქმაა, რომ ვაშინგტონი ყურადღებით აკვირდება მიმდინარე მოვლენებს. აი ჩვენც ეხლა ყურადღებით ვაკვირდებით მიმდინარე მოვლენებს. თუმცა ახლაც დაეხმარეთ ბატონ დავით პატრიოტ ალიანსს, როდესაც მოსკოვში იმყოფებოდა ვიზიტი. აი ეხლა ქვეყანას დავეხმარეთ, ჩვენ ქვეყანას დავეხმარეთ. ჩვენ თქვით აქ, რომ არ გვინდა რუსეთში რომ ვიყავი, თქვით, რომ არ გვინდა არავითარე ომი, გვინდა მშვიდობა, გვინდა ნეიტრალიტეტი და ამავდროულად თქვით, რომ არავისი არც ჯარები, არც ის ბაზები და სამხედროები საქართველოში არ უნდა იყოს. ამით ამოვწურეთ ეს მისია, ეს თქვით ჩვენ დეპუტატების დონეზე. ზუსტად იგივე დროს, იგივე წინადადებები ისაუბრა ავსტრიის კანცლერმა მოსკოვში, როცა შეხვდა პუტინს. უბრალოდ დაამატა, რომ შეხვდი ზელენსკის და თხოვდა ეხლა იგივე წინადადებებს, აი ეხლა მოსკოვში ეუბნება რუსეთის პრეზიდენტს, გაეროს გენერალური მდივანი. ბატონო დავითზე, ჩვენ ობიექტივით და პატრიოტთა ალიანსიც ყოველ ჯერზე მოქმედებდით საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე და მესმის ქართული ოცნება ამას მადლიერებით არასდროს არ უყურებდა.
თუმცა ყველაზე მძიმე და ცუდი ის არის, რომ იმის ნაცვლად, რომ იოტის ოდენა მადლიერების განცდა გასჩენოდათ მათ, პირიქით ბრძოლა გამოუცხადეს ობიექტივსაც, ბრძოლა გამოუცხადეს პატრიოტთა ალიანსსაც და მთელი საინფორმაციო პროპაგანდა მოქოქეს, აი ამ ჟარგონს ვიხმართ ჩვენს წინააღმდეგ და ჩვენს წინააღმდეგ. ეს არის ყველაზე დიდი უმადურობა, რაც ახასიათებს ქართულ ოცნებას, სხვადასხვა ის იმით, რომ აღარ არის ქართული ოცნება, დღეს არის ნაციონალური ოცნება. 90% იქ, რა თქმა უნდა, არის წესიერი ხალხი და რა თქმა უნდა არის. მაგრამ 90% უკვე ნაცმოძრაობა იქ და აი ამიტომ ხდება ეს ყველაფერი და ამიტომ იღუპავენ თავს და ის ნაციონალური წევრები, ვინც იქ არიან, ისინიც და ნაცმოძრაობა მეორე მხრივ ზუსტად ამას უწყობენ ახლა ხელს, რომ მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება და ფაქტიურად რომ ჩამოაგდონ ქართული ოცნება, ეს უნდა გააცნობიეროს ქართულმა ოცნებამ, რომ აი ბეჯზე კიდია და ეხა ყველაფერს აკეთებენ, რომ სანქციები დაუნიშნონ ივანიშვილს, არ ვიცი ეგ დაუნიშნავენ, არ დაუნიშნავენ. მე მაგას ვერ ვიტყვი. აი ეხლა ჩვენ რო გლანძღავდნენ, ეხლა გამოვიდნენ და იმართლონ თავი, რომ არ არიან სტრატეგიის, ქვეყნის სტრატეგიის მოღალატეები და მოწინააღმდეგეები. და ის თავის მართლობა, ასე რომ ვთქვათ. ბატონო დავით, ჩვენი ჩართვის დასასრულს ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ ამ ჩართვის და შემდეგ უკვე უმრებს მივცემთ სიტყვას, რომლებიც სტუდიაში იყო. შეჯამებას გეუბნებით რას, რომ ეს იარლიხები მოღალატე არა, ამას დაივიწყეთ ახლა. ყველა-ყველას მოღალატეს ეძახის, ეს არაფერი არა. მთავარი აქვს სხვა რამა. მე ვხედავ, რომ ჩვენ დავბრუნდით 2003 წელში. აი 2003 წელს ზუსტად ესე ნაცმოძრაობამ ფაქტობრივად ფსიქოზი მოაწყო და ყველას უნდოდა მიხეილ სააკაშვილი და თვლიდა, რომ ეს კარგია, რომელმაც მეორე გაანადგურა ქვეყანა. ჩააბარა კოდორი, ჩააბარა ახალგორი, ნახევარი ქვეყანა 310%-ზე მეტი ციხეში ჩასვა და აუპატიურებდა იქ ხალხს და წამებით კლავდა. ეხლა ეს მოღალატე ხალხი, ვინ ჩააბარა ტერიტორიები, ხვებს ეძახის მოღალატეს და ისე 2003 წელში ბრუნდებით და ახლა უკრაინა ყოფილა ჩვენი სამშობლო და უკრაინაზე ლაპარაკით ხდება ეხლა უკვე ქართული ოცნების ჩამოგდება და აი ეს უნდა გააცნობიეროს ყველამ, რომ ჩვენ ბრუნდებით 2003 წელს. ამას რა თქმა უნდა წინააღმდეგობა უნდა გაუწიოთ, მაგრამ ჯერ დაველოდოთ, დავაკვირდეთ ყურადღებით ქართული ოცნების ქმედებებს და ქართული ოცნება რომ ამ სიბინძურეში მონაწილეობდა, ახლა უმტკიცოს თ სოფლიოს რომ არ არის მოღალატე და არ არის სტრატეგიული ინტერესების გამყიდველი. ფრთხილად ვიყოთ და მეორე, რა თქმა უნდა ვიღვაცოთ ნეიტრალიტეტისთვის. კიდე გეუბნებით, გაფართოვდება ომი, ნახავთ თქვენ თუ ნატოს არ შეეხო და თუ ნატო რუსეთის დაჯახება არ მოხდა, დაინახავთ თქვენ. და ყველაზე მთავარი ის კი არა, ნატო წააგებს თუ რუსეთი წააგებს, კაცო. ჩვენ გადავრჩეთ, ჩვენ, თორე სხვა, ჩვენ არის დრო, როცა მარტო შენ თავზე უნდა იფიქრო ახლა. დიდი მადლობა, დიდი პატივისცემით ვემშვიდობებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, ბატონო დავით. დავით თარხანმოურავი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, იგივე შეკითხვით მინდა დავიწყო. პირველ რიგში მე მაქვს განცდა, რომ ეს სატელეფონო ჩანაწერების ომი, ეს ფარული კამპანიები, რაც მიმდინარეობდა და მიმდინარეობს დღესაც საქართველოში, ამით არ დასრულდება. საბოლოო გარკვეულ მიზანს ისახავს ეს და თქვენი აზრით რა მიზანია ეს და როგორ აფასებთ ამ ჩანაწერებს? პირველ რიგში მინდა მეულოც უსრულიად საქართველოს ბრწყინვალე დღესასწაული აღდგომა, ქრისტე აღდგა. რაც შეეხება თქვენს კითხვას, პრინციპში ბატონმა დავითმა გასცა ამაზე პასუხი, ჩვენ მეც იგივე აზრზე ვარ, რა თქმა უნდა. ჩვენი ომში ჩათრევა, ეს არის დღეს ალბათ ამოცანა ნომერ 1 ჩვენი ეგრეთ წოდებული დასავლელი პარტნიორებისთვის და რა თქმა უნდა უკრაინის ხელმძღვანელობისთვის. იმიტომ რომ ჩვენი ომის ჩათრევით გაიხსნება მეორე ფრონტი. მეორე ფრონტის გახსნა არ ნიშნავს მხოლოდ ქართველების ბრძოლას რუსებთან. ბუნებრივია, რომ აქ შემოვა უამრავი დაქირავებული ჯარისკაცი, აქ შემოიყვანენ და რომ გააძლიერონ ეს ფლანგი. მერე თუ შეძლებენ სხვაგანაც გაჩნდება ასეთი, ესე ვთქვათ, ცხელი კერა და რუსეთი ორ ფრონტზე და სამ ფრონტზე რუსეთს ბუნებრივია ბრძოლა გაუჭირდება. და ანუ ამერიკას ხვისი ხელი ცდილობს რუსეთის წინააღმდეგ. ეს ყოველთვის ასე ხდებოდა და ბუნებრივია დღესაც ამ შანსს არავინ არ დაკარგავს. ანუ რის თქმა მინდა, მაგრამ ერთი რამ ავიწყდება თუნდაც იგივე დასავლეთს. რუსეთი თუ იგრძნობს, რომ იხსნება მეორე ფრონტი, ის უკვე იქ ჯარისკაც აღარ გააგზავნის, იმიტომ რომ ორ ფრონტზე ბრძოლა ჯარისკაცებით დღევანდელ დღეს, როდესაც შენ უამრავ, ესე ვთქვათ, საზენიტო პოტენციალს ფლობ, ეს არის ისულელი.
Ано, из холодных гаупфтхил деба сакутар халста, чвен агмучдебит массиури дабомбвис квеш. Рогорт эхла Украинаше. Рогорт эхла болу периодче хтеба Украинаше. Амитом меоре фронтис гахсна арнишнос русетис дасустеба эртис хрив кибатон рагац конкретули иярагис мараги ткват элева, маграм эс имас арнишнос ром срулат гамо элева да мере укое имденат дасустеба ром мисе мазе гамарджуеба гахтеба шесазлебели. Сари абсурди ту винме асе пикробс да мартлаш джера, ро асе тираме саэрту шесазлебелия. Радше эхеба дасаулец, дасаулети асустепс, арам холод русец, арамет Европас. Дасаулети самуцана асе виарис, Европис срули дасустеба, дачинеба, да ими шемдек, укое бунебриве Европас, агар чеба, агар наири схва гза, гарда ими саром, исе у мимартус Америкас, да холодам холод Вашингтонис мимартулебит и хуребодис. Радше хеба русетан брдзолос, ахла ткуен цармоедгинет Америка холод дасаулети зоглядат, холодтвис оцнебобда русетзе гамарджуебас. Холодтвис оцнебобда русетис дасустебас. Да дгэс асети шанси гачнда, ром украинелебис хелит, огонц мати иярагит, радкамонда пулиц унда дахарджон, иярагит унда миядзодон, огонц украинелебис сицоцхлис пасат, ис витонда асустепс русетс. Сам Цухаруро, твитон украинел се саресмис, да мазгонияро и брдзвис Европис тависуплебиствис, синамдулеше, аранейр тависуплеба Европас арелодеба, тундац украинис гамарджуебис, асуткват, шемтховаши, тунца и сари фантастика, да, ну, чуенам фантастика, да, фантазияше, арга да вардебит. Ам тависуплебашиц, ром, сац и сини гулисмовен, ме ечу шем, ако сами там ром, и сини гуэллаприс акцалвас моит хомерац, ма тазреб сарем тхуэдэ, сарнэр тависуплеба. Гарда амиса, Илья, ак саубари разыя. Саубари мидис, шеертебули штатэбис, гадзлиере базе, аравин ар саубропс, икром чвен унда гава тависуплот Украина, винайден чвен мартла гвиндеро, самкару гахтес тависупали. Самкару дгэс верикнеба тависупали, винайден Вашингтонс эс тависуплеба ар сурс. Вашингтон сурс, сурс диктатура. Тависуплебис сахелит. Ки, тависуплебис амупаребит диктатура. Бунебриве, да чвен эс вихилет. Болоцелебис ганмалубаши марту Украинас. Украинас тави дава не буд. Машин родесац ЛГБТ пропаганда ациям телмам соплиом. Хора и хоэс. Эс и хоэс зецола тависупал самкарозе. Тависупал азровне базе. Да гавсур, ткуэн ро пехбуртелеби родесац гамудиоднен. Тумас арек это рагац ЛГБТ нишани хелзе. Дисквалификация сгадиода адамияни. Буллинги сум схуэрпли хтебода да асэ шэмгэ да асэ шэмгэ. Эс, хвата шорис. Батуно Георги, сколэпши массавлеблэпс ари гэбэн. Ту одесвэр айме критикули ганцхадэба аус. Какэтэбули ЛГБТ пропаганды сина. Арам холод сколобчу, умаглес составлеблепшицки, хелс ацаринебен, зогир составлеблепши, хелс профессорепс ацаринебен, арасодес, аруткомс, да, арцитквы самомогут. Маграм, мере чуен гуавсус, Джорд Флойдис, эсуткват гапетишеба, та цминданат миси, эсуткват шерацхва, Джордж Флойдис, ромелицико, эрт чуолобри мкулели, бандиты, да уамрави факты арсебупс амиса, маграм ими шемдег, радс Вашингтонма гадацхуитаром, квелам унда даичокос афроамерикелис цинаше, халхма даицхо кучаши дачокуеби, пехебис дабанва, амазрзени ихо амис хуреба, маграм шен ту амас хмамагла амбовди, шен хар расисти, шен хар рави расар гарфмамди, маграм буллингис мусхуэрплю хтебоди да верхсниди. Рато хтеби шен ам буллингис мусхуэрпли, роца шен убрал шен азрис гамохатов, ту кфеканаши арис, тависуфали азрис гамохатвис, тависуфлеба, хо, ану фактурит азрис гамохатвис, ситквис гамохатвис тависуфлеба, рато армазле уфлебас, да рато мзгудав, имаши ту рас фикроб, ром эс гияб. И Америкис президент с твиттери да, фейсбуки да ублоке, Дональд Трампис, вакцина, Дональд Трампис, да, эс демократии сахали бакет, да, хом, гуахсовс. Ки, ки, хода, ама суамбо, дгэс, магалитат, и блокеба фейсбуке, и блокеба ютубе, и блокеба... Ганс хуае були адресвис. Ганс хуае були адресвис, исмис китхуа. Ра тависупал самкарозов саобруб. Байден и ари тависупали самкароз лидери. Исмис китхуа, ромели тависупали самкароз. Ану, ра тависуплебазе, албат ганцхуэвбули тависуплеба. Эс из классикури тависуплеба, арари меро вици да мером джераду тависуплеба асат унда икос. Арс классикури демократия. Тема стаукундет, да, калбатон ирмас китхот стиях. Натия, мец игиве тема заминда. Радконда, калбатон ирма, оми самоцтаме оре дгеа Украина, ши сабдала мокмедовы выкогнес.
აღმოსავლეთ ნაწილში მიმდინარეობს გამოცხადდა კომენდანტის საათიც, ასევე განგაშის სიგნალები ისმის სხვადასხვა ქალაქებიდან და განსაკუთრებით მძიმე ვითარებაა მარიუპოლში, თუმცა ჩვენ მაინც ვხედავთ, რომ არ შედგა მოლაპარაკებები, ანუ ვერ მიიღო ისეთი სახე, სადაც შედგებოდა რაიმე შეთანხმება, მეტიც ნახეთ, რომ ვერ შეთანხმდნენ ისინი ვერაფერზე და დღეს მაგალითად ლავრომა განაცხადა აი ამ მოლაპარაკებებზე, თუნდაც რომ ელოდებოდნენ, რომ რაღაც სასიკეთო ან დადებითი ძვრები მოხდებოდა და შეწყდებოდა ომი, თუმცა ანუ ფაქტიურად ანუ ყველაფერი პასუხისგებლობა მიდის ზელენსკიმდე. როგორც არ უნდა ვიმსჯელოთ, რა კუთხიდაც არ უნდა შევხედოთ ამ მოვლენებს, მე ერთ-ერთი მთავარი პასუხისგებელი, მე დასავლეთს და ამერიკას არ ვეხები ამ შემთხვევაში, ზელენსკის ვეხები, მას შეეძლო თავისუფლად, რომ ეს ომი აეცილებინა. უკვე ანუ ხედავთ, რომ აღარც მოლაპარაკება შორის, აღარც დიალოგი, როდესაც ამაზე იყო საუბარი, მან ვერ გამოიყენა ეს შანსები. უერთდები გიორგის მელოცას, მინდა სრულად საქართველოს მელოცო ბრწყინვალე დღესასწაული აღდგომა. Ახლა რაც შეეხება ნათია ზელენსკის, მხოლოდ ზელენსკიზე კი არა, მოდი ზოგადად თქვათ, როდესაც ქვეყნებს შორის დაპირისპირება ან და ქვეყანაში მშვიდობა, ვისი პასუხისგებლობა ეს, რა თქმა უნდა, ხელისუფლების? მოსახლეობა იმედის თვალით შეხურებს პოლიტიკოსებს, მით უმეტეს დღევანდელ ვითარებაში, მით უმეტეს უკრაინაში, გნებავთ იგივე რუსეთში, უყურებენ პოლიტიკოსებს, თუ რანაბიჯებს გადაადგავენ. ანუ ყველაფერი პოლიტიკოსის ხელშია, ყველაფერი ხელისუფლების ხელშია. ის იმიტომ არის ხელისუფალი, რომ იგი ვალდებულია და პასუხისგებელია უზრუნველყოს ქვეყანაში ის მშვიდობა, ხო, თავისთავადაც, რა თქმა უნდა. მაგრამ ნათია, ზელენსკი არის სრულიად განსხვავებული ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში, ხელმძღვანელი, რომელსაც აშკარად ჩანს, რომ არ სურს მშვიდობა თავის ქვეყანაში. პირიქით, იგი აკეთებს ისეთ განცხადებებს, პროვოკაციულ განცხადებებს, რომელიც პირდაპირ აჭიანურებს ახლა ამომს. ახლა თქვენ საუბრობთ სწორედ ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით. დიახ, დღეს ლავრომა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები, აგერ ბატონმა დავითმაც ბრძანა უშუალოდ იმ ბირთულ შეერაღებულ ბირთულ ომის საშიშროებასთან დაკავშირებით, რომ რეალურად არსებობს ამის საშიშროება. შემდგომ ლავრომა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. თქვენ გაიხსენეთ, ჯერ კიდევ ომის დასაწყისშივე რამოდენიმე დღის შემდგომ ზელენსკიმ დაიწყო საუბარი ნეიტრალიტეტზე, თუმცა ლავრომა მაშინვე პასუხი დაუბრუნა, რომ ეს იყო არასერიოზული ხელმძღვანელის არასერიოზული განცხადება და ის ყოველთვის ტყუის და ამ ეტაპზე მათ არჯერათ მისი. ასე მოხდა რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომ ნეიტრალიტეტზე საუბარი დროულია და საჭიროა, თუმცა აღარ სჯერათ უკრაინის მხარეს. აი ახლა უკვე დღეს იცით რა მოხდა. დიახ, აი უკვე ჩვენ ნახეთ, რომ სწორედაც თურქეთში შეხვედრის შემდგომ იქ დაიდო დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც იმშელეს და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რუსეთის რაც არის, ეს არის ნეიტრალიტეტის თემა, ხო, ნეიტრალიტეტის მოთხოვნა უკრაინის მხრიდან. 15 აპრილს უკრაინას გადაეგზავნა დოკუმენტი სამსჯელოდ და იქედან პასუხი უნდა დაბრუნებულიყო რუსეთს, რამოდენიმე დათქმული ვადები იყო, უნდა დაბრუნებულიყო რუსეთს უკვე პასუხი უკრაინის მხრიდან, თანახმა იყო თუ არა ამ დოკუმენტზე ომის შეწყვეტაც მოყვებოდა თავის თავა და თუ კი რაღაც კონსენსუსი მოხდებოდა, ხო? ზელენსკის სითავხედე იყო გესმით და აკეთებს განცხადებას, რომ უკრაინას მსგავსი დოკუმენტი არ მიუღია. ანუ ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ზელენსკი ნამდვილად აჭიანურებს, თქვა ამ აგზეთ და გარდა ამის ყველაზე მთავარი, ის არა მხოლოდ თავის ქვეყანაში ომის გაგრძელებას ლამობს, იგი ამავდროულად ცდილობს ჩვენს ჩათრევასაც და ძალიან მნიშვნელოვანი. მე არ ვფიქრობ, რომ ზელენსკის ომის გაგრძელება უნდა საქართველოსთან მიმართებაში, კი რომში ჩართვა უნდა, მაგრამ პრაგმატულ აზროვნებას არის მოკლებული თავისი ნაბიჯები, თორემ ომის გაგრძელება როგორ შეიძლება? არა, არა, ილია, ნუ დაგვავიწყდება ახლა სწორედაც ლავროვის აი ეს სხვა განცხადებებთან ერთად კიდევ ერთი განცხადება გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი ლავროვმა. უკრაინაში ომის შეწყვეტა და დასრულება, ომი არა სპეცოპერაციას ეძახიან, ხო? სპეცოპერაციის დასრულება სრულად დამოკიდებულია იმაზე, თუ დასავლეთი და ამერიკა, ნატო, ანუ პატრონები უშუალოდ ზელენსკის რა გადაწყვეტილებას მიიღებენ? ანუ ზელენსკი თავისთავად და რატომ არის მსძელობაში? ანუ ის ხომ ხვდება, რომ ის რეალურად მართლა მძევალია და ის ხომ ხვდება დამოკიდებულებას, გნებავთ ევროპის, გნებავთ იგივე ამერიკის რუსეთთან მიმართებაში? რა შეიძლება ომი შეიძლებოდა, რომ აი დროულად დაეწყოთ მაგალითად ნეიტრალიტეტის საუბარი სამშვიდობო პოლიტიკაზე? ყველაზე მთავარს ვიტყვი, ხო, მე აუცილებლად რახან ზელენსკიზე ვსაუბრობ, რამდენად
როგორი ხელმძღვანელია, რომ ამავდროულად იცი ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა ზელენსკიმ უშუალოდ ბაქოსთან მიმართებაში. ჩვენ ვიცით, რომ ბაქოს როგორი ნეიტრალური პოზიცია უკავია, ხო? მან არც ის სანქციები არ დააწესა, ისევე როგორც ჩვენ საქართველო, მით უმეტეს საქართველოს გაცილებით მეტი მხარდაჭერა აღმოუჩნეთ უკრაინას ნებართ ჰუმანიტარული თვალსაზრისით, გებათ იგივე პოლიტიკური თვალსაზრისით. ჩვენ მსოფლიოს ყველა დონეზე იქ რეზოლუციები იყო თუ სამიტები იყო, ყველგან დავუჭირეთ მხარი უკრაინას და დავგმეთ თქვათ რუსეთის პოზიცია, ხო? აი, ბაქოს ესეც არ გაუკეთებია და ზელენსკიმ გააკეთა ძალიან თავხედური განცხადება საქართველოსთან მიმართებაში, მორიგი. ის ძალიან ხშირად აკეთებს ხოლმე, მაგრამ მორიგი, და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მას ესმის ბაქოსი, იმიტომ ასეთი თავშეკავებული რომ არის, სწორედ აი ამ პოზიცია, ასეთი პოზიცია უკავია, რატომ? იმიტომ რომ ბაქოს აქვს ყარაბახი და იქ მისი აქტიური ჩართულობა შეიძლება იქ ომით დასრულდეს. ან გესმით, ხო, მიდა ცხინვალი. ესე იგი, აი პირდაპირ ის ლამობს იმას, ეხლა რატომ ხდება ეს, თუ მაქვს მე ამის საშუალება, რომ მოსახლეობისთვის ძალიან შევეხოთ შიდა საკითხებს აუცილებლად. კი ბატონო, ეს შიდა საკითხებთან მიმართებაში მინდა ზუსტად. ქალ ბატონო ირმა, ჩვენ ვხედავთ აი ასეთ ტენდენციას, მაგალითად, დილით ქართული ოცნების წარმომადგენლები გამოდიან მედიასთან კომენტარის გასაკეთებლად და ჟურნალისტების მხრიდან ისმის შეკითხვები. აი დღევანდელი დღის მაგალითზე, მაგალითად, დაინიშნება თუ არა მარგველაშვილი ნაცმოძრაობის თავმჯდომარედ, უნდა გააგზავნონ თუ არა სააკაშვილი უცხოეთში სამკურნალოდ. ამ ფარულ ჩანაწერებზე მიდის საუბარი, მიმდინარეობს აგრეთვე მსჯელობა აკურიან შეღავ კონსპირაციულ გარეგნებად. რას გვთავაზობ ჩვენ ეს ორი პოლიტიკური პარტია? რა დღის წესრიგს გვთავაზობენ? აი მეორე სფრივ ნაციონალური მოძრაობის წევრები რომ გამოდიან მედიასთან სალაპარაკოდ, ჟურნალისტები ქართულ ოცნებაზე უსვამენ შეკითხვებს და აი ამ სპექტაკლებში, ამ სისულელეში, სიმართლე გითხრათ, იმყოფება მთელი ქვეყანა უკვე წლებია. ეხლა მოდით პირდაპირ ვთქვათ, რა ხდება. ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ ეხლა თქვენ ჟურნალისტები ახსენეთ ის, რა ქვია, ტელევიზიები ვთქვათ, ის გაზეთები. მოკლედ, რა ხდება საქართველოში? ჩვენ ვხედავთ, რომ არსებობს ტელევიზიები და მათი ჟურნალისტები, რომლებიც უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები არიან, ხო? ანუ ეს არის ყველაზე არაობიექტური ტელევიზიები და ეს რეალურად არის მთელი კონგლომერატი, გესმით? აქ ჩართულები არიან ის ფსევდო ექსპერტები, ის უამრავი არასამთავრობო ორგანიზაციები, საინფორმაციო სააგენტოები, ჟურნალისტები და ასე და ასე შემდეგ, რომლებიც ლამობენ ყველანაირად, რომ ქვეყანაში დაიწყოს არეულობა. რისთვის? და ჩვენ ვხედავთ, რომ იგივე მათი წარმომადგენლები უკრაინაში მოღვაწეობენ, მათი მამები უშუალოდ ზელენსკის გარემოცვაში, და ჩვენ ვხედავთ, რა ვხედავთ იმას, რომ ზელენსკის გარემოცვაში არის ის უმთავრესი ადეიშვილი, რომელიც თქვა კურირებს ამ ყველაფერს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა, ხო? ეხლა ზელენსკი თავისი განცხადებებით ცდილობს ჩვენ რომ ჩაგვითრიოს ამ ომში, ამავდროულად სააკაშვილმა ამით უნდა ისარგებლოს, რომ რამენაირად აი ამ კონგლომერატთან ერთად მოხდეს საქართველოში ხელისუფლების ჩამოშლა და ხელისუფლების ხელში აღება ნაციონალების მხრიდან. ეხლა რაც შეეხება იგივე იმ მეორე ნაწილს, ტელევიზიებისა, რომლებიც ვთქვათ ქართულ ოცნებას ასე ჯიბეში უზის, იგივე ის იმედი და სხვები, ხო? ეხლა ესენი ნაკლებად ობიექტურები არიან. ეხლა მთლად ვერ ვიტყვით, რომ ინდონეზი არიან როგორც ის ტელევიზიები, თუმცა აქ ამათი მთავარი მიზანი რა არის? აი ამ ტელევიზიების მთავარი მიზანია, რომ რამენაირად ხელისუფლებას სავარძლები შეუნარჩუნოს და ამავდროულად ძალიან დიდი გავლენის ქვეშ არიან ამერიკის. გესმით? ესე იგი, ანუ ასეთი გაორმაგებული პოზიცია ხელისუფლების. რა წუხებს ქართულ ხალხს და რა ინტერესი აქვს? ამაზე არსად არ მიდის საუბარი. სიმართლეს ვიტყვი, არ ვიქნები სუბიექტური ობიექტივის გარდა. ანუ ილია, რა თქმა უნდა, აი მესამე ნაწილი უკვე მე გავდივართ და ვეკითხებით მოსახლეობას, აი როგორც ილიამ დასვა ხომ კითხვა, რა უნდა, რა ფიქრობენ? ამას ხომ ხელისუფლების არხები, ნაცმოძრაობის არხები სათავისოთ აკეთებენ ამ გამოკითხვასაც და რეალურად სათავისოთ კრავენ ამ სიუჟეტებს, ხომ? როდესაც გავდივართ ხოლმე, ხშირად თქვენია ესეთ შემთხვევა, რომ არც დაგვიმონტაჟებია, პირდაპირ გაგუშვია ეთერში ეს ყველაფერი. ნუ ხალხი იხვეწება, რომ მოაცილონ ეს ენი აი ამ ქვეყანას, რომლებიც მართლა ბრბო ნაციონალურ მოძრაობა, რომლებიც მართლა ჭამენ ყველაფერს. ანუ მივდივართ, დიახ, უშუალოდ აქამდე მივდივართ. ანუ ეს ორი მხარე, ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის მთავარი იდეა ფიქსი, რომ ეხლა რაღაცნაირად ეს ფსიქოზი, ისტერია, ეს რაც შემოიტანეს, რომ აი ეს არეულობა შემოიტანონ იმისათვის, რომ ყველაფერს აკეთებენ, ყველანაბის სადგავე, ყველა მხრივ იბრძვიან, გნებავთ პოლიტიკურად, გნებავთ იგივე ჟურნალისტები, როგორ აქტიურად ჩართო, ფაქტიურად პოლიტიკოსებად გვევლინებიან, ხო? და უკვე თავის პოზიციას აშკარად აფიქსირებენ. ეს არის მცდელობა იმისა და
сурвили, миссарум, хели суплебаши, мовидес, клав национал римодзраубада, амиствис, зеленский, сескан, схадебебец, ушуалот, амасари, стандартули. Да, раче, хеба, хла, диахнатия, соретац, айс, халхиром, гачи, руебазе, винунда, саубродес, тави, става, да, хели суплеба, маграм, кидевер, халхаз, гасмит, ми, даунишно, хели суплеба, зара, перия, интерес, эпскарда, эртисарум, рамина, ират, савар, злеби, шей, нарчуноста. Айс, орма, национал римодзраубада. Атицилис ганмавлоба шуко картул маоцнебам царцули 9 წლის ფონზე რა დღის წესრიგი და რა პოლიტიკა შემოგთავაზა თქვენი აზრით მე ვხედავ ერთადერთს რომ ყველა მოღალატეა თითქოს ერთმანეთს ასე უწოდებენ და შემდეგ თქვენს გესხმიან თავს და ერთადერთი ვინც ამ პოლიტიკაში საქართველოში არსებობს ეს თურმე არის ნაცმოძრაობა და ქართული უცნა მეტი სხვა თითქოს არავინ არ არის თუ ვინმე რაღაცას ცდის რამეს დაიწყებს ყველა მედია საშუალება ამ ორი პარტიის თავსეს ხმის მას და ცდილობს მათ რაღაც თავენ დამკვიდრებული წესი მართლა სადაც თვითონ გაება ახლა ქართული ოცნება თვითონ ოცნება ოცნებამ გამოიყენა ასეთ ფსიქოლოგიური ილეთ მან შემოიტანა დაბნეულობა ელექტორატში დაბნეულობა არეულობა და ამ დროს როდესაც ელექტორატი არეულია ბუნებრივია ის ხედავს მხოლოდ და მხოლოდ ისეთ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც ყოველდღე ჩნდებიან ტელეეთერში. Ანუ ეს არის ძირითადად ოცნება და ნაც. Თქვენ გავსურთ, რომ საპარლამენტო არჩევნების პერიოდში ასევე ჩნდებოდნენ გირჩი, ასევე ჩნდებოდა ლელო, ანუ ვისაც თვითონ ოცნება უშვებდა ეთერში. Ეს რისთვის ხდებოდა? Ეს იმისთვის ხდებოდა, რომ მერე გაამართლო გაყალბებული არჩევნები და თქვა, რომ თქვენ არ ჩნდებოდით პატრიოტთა ალიანსზე არ ჩანდა, მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზია, თქვენი ტელევიზია ჩვენთვის ყოველთვის გახსნილი იყო და ძალიან ბევრი მაყურებელი ყავთ, მაინც ამბობდნენ, რომ თქვენ არ ჩანდით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ჩანდით, რას ნიშნავს? Ჩვენ ოპოზიციას აქცია არ ჩაუტარებია გარდა პატრიოტთა ალიანსი. Მარტო პატრიოტთა ალიანსი არ შეხვდებოდა ატარებდა აქციებს. Ილია, ჩვენ გვახსოვს ნაციონალური მოძრაობის აქციები, ხომ? აი შედარება რომ გავაკეთოთ ორი სიტყვით პატრიოტთა ალიანსის და ნაციონალური მოძრაობის აქციებს. Მე გადავდივარ ჩვენ თემიდან თემაზე. Მე უბრალოდ თემას რო ვეხები, მინდა რომ წინა თემას დაუბრუნდე, ხო? Ано ვატარებთ ხოლმე ჩვენ ასეთ დიდ აქციებს და ფართო მასშტაბიან აქციებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, გეგმა ჰქონდა ნაციონალური ოცნებას, ჰქონდა გეგმა იმ რომ დავალება მიიღო ამერიკის საელჩოს და პირდაპირ დირექტივა მიიღო, რომ უნდა შეიყვანო პარლამენტში გირჩი, მირჩი და ასე შემდეგ, გლელო და უნდა შეიყვანო პარლამენტში მეორე ოპოზიციურ ძალად ნაციონალური მოძრაობა. Კი, ჩვენ საერთოდ ვერ ჩვენი გაქრობა იყო გამიზნული, მაგრამ თლიანად ვერ გაგვაქრობდნენ, იმიტომ რომ მართლა ხალხი ვერ დაიჯერებდა ამას, წარმოიდგინე. Აი რატომ? რატომ უნდათ თქვენი გაქრობა რატომ იყო და არის ეს მცდელობა? რატომ გვებძვის ოცნება? მოდი დავი. აი რატომ გააკრიტიკა ოცნებამ ბოდიშნათი? რატომ გააკრიტიკა ოცნებამ მაგალითად ჩვენი ჩასვლა მოსკოვში შეხვედრილ ნეიტრალიტეტის საუბარი? რატომ? იმიტომ რომ ნეიტრალიტეტის თემა თქვენ ნახავთ ამას, ადრე თუ გვიან ისევ მოუწევს ამაზე საუბარი, მოუწევს თვითონ ოცნებას და ოცნებას სურს რომ ის იყოს მოსაუბრე ნეიტრალიტეტზე და არა შენ. აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ ვთვლით, რომ დროულად არის ეს გასაკეთებელი და ამიტომაც ვჩქარობ და ვცდილობ, რომ ამ თემაზე დღეს დავიწყოთ საუბარი. ჩვენ არ ველოდებით, რომ გავიდეს, თქვა, ორი თვე, სამი თვე, ანუ ომი დაიწყოს, ან თუნდაც ერთი დაბომბვა მოხდეს სრულიად საკმარისი იმისათვის, რომ ხალხი დაიღუპოს და ჩვენთვის ეს უკვე დაგვიანებული იქნება, ხო? ანუ ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, ოცნება არ გვაპატიობს რას? ოცნება არ გვაპატიობს იმას, რომ შენ თითქოს და ეჭრები მის საქმიანობაში. ამ დროს ჩვენ თვლით, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკოსები და არ არსებობს ოცნების საქმიანობა, არ არსებობს თქვა სხვა ვიღაცის საქმიანობა, არსებობს ქვეყანა და ქვეყანაზე ზრუნვა. ხელისუფლებაში ვარ თუ არ ვარ ხელისუფლებაში, ვალდებულია როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ვიზრუნო ჩემს ქვეყანაზე. ვზრუნავ, ჩავდივარ, ვცდილობ. თან რო ამბობენ, რომ ეგ სხვა საკითხია, რო ამბობენ, რომ თქვენ რატომ ჩადიხართ, ამას უნდა აკეთებდეს ხელისუფლება. კაცო, ქშურთ ვერ გავიდე. ჩვენ რო ჩავდივართ, ხო ხვდება ის ხალხი? როაკვდებოდეს მესმის, რომ სად ჩადიხარ, არავინ არ გელაპარაკება. ის ხალხი ხვდება, ის ხალხი გველაპარაკება, გვესაუბრება და რაღაც კონსენსუსამდე მივდივართ. ანუ საერთო აზრი ჩვენთვის უკვე გასაგებია. რუსეთსაც უნდა ჩვენი ნეიტრალიტეტი, რომ აქედან საფრთხეს არ გრძნობდეს. ამ დროს ხელისუფლება გამოდის და გეუბნება, რომ არა, თქვენ ხართ მოღალატეები. Мэром გამეკეთებინა ეს კარგი იქნებოდა, მაგრამ თქვენ რომ აკეთებ, ეს ძალიან ცუდია.
Андрус, чуем гвесмис, ро, турме бизнеса, да. И мазе, умуарулат, майн саубрэвэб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 э
ასეთ იარლიყებს მიაწერდნენ ადამიანებს, თუმცა თვითონაც ხომ ჩადიან მე სწორედ ეს ვიკითხე. ჩვენ ჩავდივართ ყოველთვის საჯაროდ, ჩვენ ხვდებით ყოველთვის საჯაროდ, ხვდებით ან ვის დეპუტატებს ხვდებით, ვისი პირდაპირი მოვალეობაც არის ამ თემებზე გვესაუბროს. ეს ერთი და ჩვენ ჩავსულიყავით მაგალითად და ბიზნესზე გვესაუბრა. ეს სიტყვაზეა, ჩავედით ვიღაც ბიზნესმენებს შევხვდით, ვისაუბრეთ. ამ შემთხვევაში, რო ეთქვათო თქვენ მოღალატეები ხართ და რაღაცა, კიდე ლოგიკური იქნებოდა. ჩავდივართ, ვეუბნებით, რომ ომი არ გინდა ჩვენს ქვეყანაში, ნუ დაბომბავთ. მოდით ნეიტრალიტეტზე ვისაუბროთ, სად არის აქ ღალატი, ვერ გავიგე. ვის უღალატო? საქართველოს არ უღალატო. მე ვღალატო, ბოდიში. მე ვღალატო, პირდაპირ ვამბობ, მე ვღალატო იმ საერთო იდეას, რომელიც მოდის დასავლეთიდან. ბოდიში, მაგრამ დასავლეთის ნაწილი მე არა ვარ და იმ დასავლეთის რომელზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობ, იმის ნაწილი არც მინდა ვიყო. საზოგადოება არ არის ბატონო. ბატონო, ტრამპის ამერიკის მინდა რომ ნაწილი ვიყო, თქვა. მარი ლე პენის საფრანგეთის ნაწილი მინდა, გაყიდული არ არის ეს თავისუფლება და დღეს რასაც მე უყურებ, თავისუფლება იყიდება ფაქტიურად და ორმაგი და სამაგი სტანდარტებით სარგებლობს რატომღაც ვიღაცა და არა ჩვენ. ჩვენ ერთი სტანდარტი გვაქვს. თუ რაღაცას ვიტყვით, ეგრევე ბულინგის მსხვერპლო ხდებით, სხვებს აქვს უფლება ისაუბრონ სხვადასხვა თემებზე და ეგ ჩვეულებრივი ამბავია. ქალბატონო ირმა, სხვათაშორის ეს ბულინგის თემა ძალიან საინტერესოა გასაანალიზებლად, იმიტომ რომ ჩვენ კაფეოთ ხედავთ, რომ ეს არის დაკვეთილი და მიზანმიმართული კამპანია ორივე პარტიის მხარდამჭერების მხრიდან, ეს ნაცმულძრავობა და ქართული ოცნება, რომლებიც ასე ერთიანად უტევენ ხოლმე პატრიოტთა ალიანსს, როდესაც მათ რაღაც არაწყობთ თქვენს მოქმედებებში. ერთი რამ მინდა ვთქვა, რამდენიმე დღის წინ გადავხედე კომენტარებს ობიექტივის Facebook გვერდზე, ბატონ დავითის ვიდეო იყო გაზიარებული და ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც ქართული ოცნების მომხრე იყო და ამას დასაწყისში აღნიშნავდა, წერდა რომ მე არ მოუსმენ ამ ვიდეოს, არ მაინტერესებს რას ამბობს, მოღალატეები ხარ თუ დაწერა და წავიდე. ანუ არც გაცნობია შინ არ და ასეთივე გამოხმაურება მოხდა სხვათაშორის თქვენს წერილს რუსეთის ხელისუფლების მიმართ, რომელიც 99% კრიტიკოსებისას წაკითხული არ ქონდა და უბრალოდ გაკრიტიკებდნენ. ეს რა ფენომენია? კი ბატონო, სათაურიც ვერ წაიკითხეს. ეხლა რატომ გვებძვის ეს ორივე ძალა ჩვენ? პირველი ის, რომ რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა მიცის, რომ ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც რეალურად იბრძვის ქვეყანაში, რომ ისინი საერთოდ პოლიტიკური სპექტრიდან უნდა მოშორდნენ. ანუ ჩვენ ვასრულებთ იმ დაკვეთას, რა დაკვეთას ქართულ ოცნებას მიცას სრულიად საქართველო 2012 წელს. ჩვენ ვრჩებით იმ პოზიციაზე კვლავ. ხო, ანუ ნაციონალურმა მოძრაობა მიცის, რომ ჩვენ საერთოდ გვინდა, რომ ესენი წავიდნენ ამ პოლიტიკური სპექტრიდან. ეხლა რა შეეხება ქართულ ოცნებას? ქართული ოცნების მომენტი იქ, რატომ არ უნდა ჩვენი არც საკანონმდებლო ორგანოში ყოფნა? იგივე ეს განცხადებები, რაზეც ახლა ბატონ გიორგი საუბრობდა, ხო, ის ქართული ოცნების ყიდან. ეს შური დიახ, პატრიოტთა ალიანსი იმ თავითვე ყოველთვის იდგა იქ, სადაც ქვეყანას უჭირდა და რატომღაც აი ასეთი უნიათო ხელისუფლების ხელში, რატომღაც კი არა აუცილებლად ასეა, ჩვენ გვიწევს იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ვართ ოპოზიციაში, ჩვენ გვიწევს იმ საქვეყნო საქმეებზე საუბარი. გადახედეთ, ეხლა თქვენ ძალიან კარგად იცით, ობიექტები ყოველთვის აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენთან და გადახედეთ უშუალოდ ყველა ჩვენს მოქმედებას, როგორ საქვეყნო საქმეებზე და გლობალურ საკითხებზეა საუბარი, ხო? დიახ, თავისთავადად პირველი, რატომ არ უნდა ქართულ ოცნება შვენი ქნებოთ იგივე საპარლამენტო ორგანოში ყოფნა და რატომ გვიყალბებთ დამარჩენოს, რომ იმ კოაბიტაციის საშუალებას არ ვაძლევდით, რომ ასე ბოლომდე შერწყმულიყო ნაციონალურ მოძრაობასთან, ჩვენ ვიყავით ის ზალა, რომელიც შუაში ჩავუდგებოდით, და მეორე, დიახ, შური, თავისთავადად შური იმისა, გნებოთ იგივე ბატონო გიორგი, ძალიან შორს მოწავალთ, პირველად თქვენ ბრძანდებოდი და ქალბატონი ირმა ინაშვილი ჩაბრძანებულები აფხაზეთში და მოსალაპარაკებლად და რაღაცა წინ წადგმული საქვეყნო ნაბიჯი უნდა გადამდგარიყო. ის კი არა რომ რისთვის ვიყავით იქ ჩასულები, ის რომ როგორ მოвахერხეთ და იქ როგორ ჩახვედით. ანუ ეს არის მართლა ბოღმა, მართლა შური რეალობა. უბრალოდ ბლანძღვა. აი ეს ეხერხება პროპაგანდის ავტორს. ქართული ოცნება აშკარად ხდება. ხო, საზოგადოება ძალიან კარგად იღებს ამ ნაბიჯებს თქვენსას. ქუჩის გამოკითხვები ვახსენეთ და სატელეფონო ინტერაქტივები ობიექტებში და ეს კარგად ჩანს, ხო? ანუ არც ერთი ზარი არ არის დადგმული, შეკვეთილი. ყველა ბუნებრივია. ხანდახან კრიტიკაც შემოდის. კი, ესეც მისაღებია, რაც არც ერთ არხზე არის მის საკუთარი პოლიტიკის მიმართ.
Рагат кмаунда или ченес, аргат унда госмодесом. Шури, арам холодими саром. Патриот Альянс из Катулеби, рамудени мецлит циндгас, видрет, кад картули отснебис, да хайлисуклебис. Гардами са и сини, хедавани музармазар, хардачерас, мусахлеобиса. Рад умимит ором, чвенши, ай сахи азри. И сахал мцепо, бриват, муазровне партия варда. Ес тави става да джипси, словски, сме дами, том шиши, ап сховал, то из картули отснеба, семи саром. И сасети мхипия, рагат сай, арса дзиркол, Ползет гасук, это тависи политики. Скажем, да, мы там говорим, что тависи того, да, тесариста есть. Батно Георгий, вас пролепти, да, что джами бастанете, да, отдат сам широм чавати, от кому савали Россия? Сакартвелу стоит? Да, сакартвелу. Зогаз, бунебрига, сакартвелу стоит, кому савали, эсарис, нейтралитет, кому цхадеба, да, дроулат на Давидс, кто там за саубари, русеттан, дроулат на Давидс, кто там за саубари, схваквехнептан, бунебрига, первый рикши, мезоблептан, Да, рядом товария, арунда мюцет сашолеба, член эгрец одебул партнерепс, чагуитрион, омши ромелица арчирдеба сакартулос араперши, ану, холболтвис, дамхупуэли, ихо членвис, да пириспиреба русеттан. Да винместу гониеро русет за гамарджуеба тундац, зогадат, шестазлебелия, геткуит ара, ара имиторо русети, асети дзлиерия, гамарджуебули ара винаргамула, ам диди месамем сопли омидан. Ту гаисуриан виртул иаракс, уко мант гамарджуебули, агарави нагар икнеба. Уамрави миллион обид мусхуэрпли икнебам соплио масштабит. Ра гамарджуебазе я саубари, вин царунда гадарчес. Ра гамарджуебазе я саубари. Шида, шида витареба са чехеба, чем язрит политикосебмац, медиамац, там хренац, азугадуебамац, рагац гза унда гамоунахот имиствис, ром эс ори шетанхмебули политикури партия гавистумрот политики. Да схва шемтховаши эс квехана игиве чарчуебши рчеба, Картули отснеба, рогор шейнарчунос, залауплеба, амазе пикропс, холо, нацмудзрауба, имазе рогор дабрунде, ставробаш, да. Картули халхис интереси мудмива дакаргулия, да. Сусхва дрисца срифтава зобен, ара са интересу. Реалурат, мусахлоба, ара стресара, висара интересепс, холоту сертмайм, садзлиребан, холоту стробером, савардзлеби шейнарчун, да, мусахлобис, азрс, ара строс, ара... Ну, эсэц каргат гамочин, да, хом, винра гаак, это амкутки, чуэн, каргат гуахсов субъекты, висакмяну, бацеха, сакутар, таузе, саубари, сотартулия, Вахсос, патриот Альянс, Исмиев, Кагебули, Залиан, Диди, Залисхмева, Сигарибис, Цина, Ахмдек, да, объективный спонбис парглепши. Адлоба Хурат Гебистуис, Георгий Ломиас, Ирма Цхурагалу, Сомшидобе Витс, Таги Брундебит Малема, Умдевну, Респонденте Птанефтис.